ისტორია დაიწყო ასე ბიჭი, კითხვა უყვარდა ჰიპ-ჰოპი, მოისმინა სხვა მუსიკა თავიდან არ მოუვარდა. მთვარის შუქზე ოცნება რეპის მოსმენა შეუყვარდა, ამავდროულად ბიტებს თავისი ლექსები შეუფარდა. როდესაც გადაიწია ფარდა, მისი ლექსები გაჩნდა, მიხვდა ის ჰიპ-ჰოპით ახლიდან დაიბადა. მას ლექსების მეტი არაფერი არ ებადა, ოცნებობდა სცენაზე თავისი თავი გამოეცადა. მას უნდოდა ქონოდა საკუთარი მიკროფონი, თავიდან იყვნენ ერთად მეგობარი ორნი. ხშირად ცხოვრებას დასტევდა მუქი ფონი, მაგრამ ხომ ხსმენია რომ მეფობენ დრონი. ერთ დღესაც აისრულა ნატვრა და ჩაწერა ტრეკი, სადაც კარგად ჩანდა მისი ხასიათი უდრეკი. არასოდეს გაისინჯა ცხოვრებაში გრეკი და თქვა ჩემი მუსიკაა მხოლოდ რეპი. სკოლაში ის დადიოდა დიდი ტანსაცმელით, როცა ქონდა ფული, ქონდა სიგარეტი და სასმელი. მის ცხოვრებაში ხშირად იყო ბევრი განსაცდელი, მაგრამ ჰიპ-ჰოპისგან არასოდეს ყოფილა წასასვლელი. ოცნებობდა ქონოდა მას დიდი ოჯახი, წიგნებით ჰქონდა სავსე მთელი ოთახი. მას უყვარდა სეირნობა ღამით ბრელ ქუჩებში, არასოდეს ყოფილა გოგონასთან უხეში. გამოჩნდება ვინმე ვის გამოს გული ცემას, მოუმატებს უფრო და ემოციის გადმოცემას. დაიწყებს ბიტზე, დაიპყრობს სცენას და მსმენელი გააკეთებს ახალ აღმოჩენას. მას უნდოდა ქონოდა საკუთარი მიკროფონი, თავიდან იყვნენ ერთად მეგობარი ორნი. ხშირად ცხოვრებას დასდევდა მუქი ფონი, მაგრამ ხომ გსმენია რომ მეფობენ დრონი. ერთ დღესაც აისრულა ნატვრა და ჩაწერა ტრეკი, სადაც კარგად ჩანდა მისი ხასიათი უდრეკი. არასოდეს გაისინჯა ცხოვრებაში გრეკი და თქვა ჩემი მუსიკაა მხოლოდ რეპ. სკოლაში ის დადიოდა დიდი ტანსაცმელით, როცა ქონდა ფული, ქონდა სიგარეტი და სასმელი. მის ცხოვრებაში ხშირად იყო ბევრი განსაცდელი, მაგრამ ჰიპ-ჰოპისგან არასოდეს ყოფილა წასასვლელი. ოცნებობდა ქონოდა მას დიდი ოჯახი, წიგნებით ჰქონდა სავსე მთელი ოთახი. მას უყვარდა სეირნობა ღამით ბნელ ქუჩებში, არასოდეს ყოფილა გოგონასთან უხეში. გამოჩნდება ვინმე ვის გამოს გული ცემას, მოუმატებს უფრო და ემოციის გადმოცემას. დაიწყებს ბიტზე, დაიპყრობს სცენას და მსმენელი გააკეთებს ახალ აღმოჩენას.